А ну цикуинепто ქალბატონ მაიკაბესელია მოთხრა ცეკაბოკუჩავას და მე მინდა შეუერთე ქალბატონ მაიკაბესელიას ცეკა ნუ ციკვინებ როცა არ იცი რას ნიშნავს ციკვინი და თუ ამის სწავლა გინდა არსებობს პარლამენტში ამის საშუალება როგორ იციკვინო ქალბატონ მაიკაბესელია სხვა შორის ის რაც მიკროფონში არის მის და მე მინდა ჩვენს მაყურებელს ვინც ახლა გვიყურებს იმათ გასაგონათ თქვა ძირითადად ასეთი რაღაც ხდება ხოლმე რაღაცას რო ეკითხებით, გინდათ გიპასუხოთ, ეს პასუხობს ხოლმე ადგილზე. დიახ, გიპასუხეთ და პასუხი არც ოკეი, გიპასუხეთ და ასე მთავრდება ხოლმე. ეს არის მთელი ის რიტორიკა, რომელსაც მიკროფონიდან რო მოშორდება და საკუთარ ადგილს დაიკავებს ხოლმე ქალბატონ ეკავესელი, აიქიდან ამას პასუხობს. სხვათა შორის მინდა გითხრათ, ქალბატონ ეკა, ჯერჯერობით, აგერ უკვე ორი წელი გახდება, მალე თქვენი დიადი ხელისუფლების მოსვლის შემდეგ ჯერჯერობით რასაც დადიხართ, რასაც ეხებით, სადაც ხედხართ, სადაც მუშაობთ, რასაც აკეთებთ, რაც ხდება თქვენ გარშემო იმ 9 წელიწადში გაკეთებული. თითი-თითზე ვერ დაადეთ. არ დაადეთ კი არა, ვერ დაადეთ და იმ 9 წელს ასე უაპელაციოდ ქნევას ცოტა თავი დაანებეთ. ასე არ შეიძლება. თუ იმით გვაშანტაჟებთ, რომ რაღაცა კადრები ნახეთ და თურმე ის თელ ქვეყანას უნდა ეყურებინა, რომ ასე კეთებით დაგძლებდნენ თურმე დასახოცათ. ბედუკაძისნაირ და ბასტი და ბუბუსნაირ მანიაკები და ავადმყოფები თქვენმა ხელისუფლებამ გამოუშვა გარეთ და თქვენის ხელისუფლების გამოარია თავისუფლად ეხლა და კაცმა არ იცის რა გარიგება დადეთ კაცმა არ იცის ეს მანიაკები რატო არიან გარეთ და ეგეთი მანიაკები და ავადმყოფები იყვნენ ჩვენ დროსაც ჩვენამდე და არიან თქვენ დროსაც და ამისგან არავინ არ არის დაზღვეულდა თქვენ თუ გონიათ ეხლა რომ ბედუკაძისნაირ მანიაკების გამო ენას ჩავყლაპა და ხმას აღარ მოიღებ საერთოდ და ოღონდაც ეხა მაგმანიაკების ჩადენილი საქციელის გამო რამე არ მითხრათ, პასუხი არ მომთხოვოთ და ხმას აღარ მოიღებთ, კი ძალიან ცდებით, ეგრე არ იქნება. იმაზე ყოველთვის მიგითითებ და ყოველთვის გეტყვით, რაც იქნება სათქმელი. მოსმენებზე აქვს საუბარი. მოსმენებზე და თქვენ ძალიან აბაღოთ, თქვენსავით სირაქლემას პოზაში არ დავდგებით. მეტი რა სირაქლემას პოზაში უნდა დადგეთ? ქვიშაში ამოგითხარეთ ორმო და გაჩვენეთ ფაქტი შიგნით. ნუ იქნება ამოყოთ თავი და რაღაცა თქვათო, მაგრამ არა, გაცემულია უკვე ბძანება, გაცემულია უკვე დირექტივა. ამას უწოდა დიდმა ჰაკიმ ფაშამ უკვე არასერიოზული და უნდა გამოიმეოროთ ყველამ. არასერიოზული, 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 თელმა ხარა ასე უმრავლესობამ პრემიერმა შინაგან საქმეთა სამინისტრომ ბატონმა პარლამენტის თავმჯდომარემ რომ უნდა იცახოს არასერიოზული ეს არასერიოზული საკითხი ერთი თვია რომ თემიდან არ ჩამოდის და ყველაზე სერიოზული მსჯელობები რომ მიდის ეს მაინც არ განაღლოთ და ეს მაინც არ გაცხებთ რა არის მეტი სერიოზული იქნებს ხო სერიოზული დილის 6 საათზე დიდ უფლება დამცველს მიმართავ დილის 6 საათზე ჩემი მშობლების ოჯახში რომ შევარდნე და კისტის თოფი წაიღოს თქვენ ჰაკიმ ფაშას გადაეცთ რომ ის პისტალეტი მას დამიბრუნოს, რომ რაღაცა ცოტა კომპენსირებულად ვიგრძნო თავი. რა მეტი რა სერიოზული საკითხები გინდათ? დეპუტატებს უსმენენ, თქვენს თავმჯდომარეს უსმენენ, თავდაცვის უსმენენ, ყველას უსმენენ, გეუბნებით, ფაქტებს გიდებთ, ვიდეოებს გაჩვენებთ, HD ხარისხი გაქვთ უკვე დამუშავებული, ფერადი შავთეთს აღარ გადულობთ და რანაირად გითხათ მეტი რა სერიოზული გაჩვენოთ? რა გავაკეთო მეტი, რა ექსპერიმენტი მოვიგონოთ? ნუ რაღაცნაირად არ მიმიჩნევთ თეატრალურ სცენისკენ და ბატონ ნუკრი ხანძარი თეატრალურ სცენაზე გამახსენდა. რაღაცა დიდი დამრგებული ტონით გვარიგებს რეჟისორი ნუკრი ხანძარია. რო გითხოთ ახლა ქალბატონ ეკა მისი დადგმული ერთი სპექტაკლი ან ფილმი გაიხსენეთ მეთქი. ხო იცით რომ უხერხულ მდგომარეობაში აღმოჩნდებით? აუცილებლად, კი, იმიტომ რომ მე ვერ გავიხსენი ასე და ასე დამრგებული ტონით, იცით თქვენს ნულს ქვემოთ ახარ და ერთნიშნა ციფრი და დღეში აჯერ მივჩერებიოთ ნუკრი ხანძარიას ბატონი ნუკრი ხანძარიას რეიტინგებს. სათქონია თურმე ნაციონალებს რეიტინგი ნულს ქვემოთ თუ ნულს ზემოთ თუ ერთი ზემოთ თუ ერთი ქვემოთ. საგამოძიებო დროებით საგამოძიებო კომისია არის შესაქმნელი. თუ არ და მოიტყუეთ თავი და ვინც ეს თავი მოიტყუა, ჩვენი ჩათვლით სხვათა შორის. გარკვეულ ეტაპებს და გარკვეულ ნაწილებში. კი ხედავთ ახლა როგორც ავარ და ვინც ავარ და რაც ავარ. და აქვთ ყველაფერს თავის სახელი. ნუ შეგეშინდებათ. რა უნდა გამოიძიოს? ჭიკაიძემ რა უნდა გამოიძიოს? კარგიც რა ხალხო. რისი გამოძიებელია ჭიკაიძე? რა საბურავები? ცოტა ხნის თემათ აქცია ქვეყანაში რომ საბურავებს აგროვებენ ნაციონალურ სისულელე. ასაკით კი აფატარა, მაგრამ ტანით ხო დიდია ეგეთ სისულელებს როგორ ამბობს. და მაგან უნდა გამოიძიოს რამე?
მოსმენებ უნდა გამოიძიოს ჩიკაიძე, ორ სიტყვას პარლამენტს ვერ აგინებს რომ მოვიდეს. შეურაცხყოფას არავის არ ვაყენებ, და შეურაცხყოფას გვაყენებ დილიდან უკვე. შეხედვართ აქ და ეს უნდა გვაჩვენებინა ქართველი არის თუ ასე შემდეგ. როგორ ჩათვლით საჭიროთ? აჩვენეთ ქართველებს და ბედუკაძე გამოუშვით გმირად გარეთ. აჩვენეთ ქართველებს და ბასტია ბუბუ მოაყოლეთ გარეთ. უშუალო შემსრულებლები და მანიაკები. თან არც გვითხრათ, არც გვითხრათ რა პირობით გამოუშვით, რაზე გაურიგდით არც გვითხრათ. რამდენი ადამიანი დაიჭირეთ ამის გამო? რამდენი ადამიანი ჩასვით ორი წლის განმავლობაში ციხეში იმის გამო, რასაც აეს ყოველდღიურად 9 წელი გაიძახეთ? ვის საუყენებ რადება, რომელი გამოძიებული საქმე გვაჩვენეთ? რაფალიანძე იყო საუბარი, ხან ჟვანია გაგახსენდებათ, ხან რაფალიანც გაგახსენდებათ, ხარა გაგახსენდებათ, ხარა. ერთი ბოლომდე მიყვანილი საქმე გვაჩვენეთ. ერთი ბოლომდე მიყვანილი საქმე დადეთ და თქვით რომ აი ეს გააკეთეს. გამოძიება მიდის, გავაგზავნეთ წერილი, აი ესე წერეთ ერთად ბელეტრისტიკაში იმუშავეთ და გააგზავნეთ წერილი, მიიღეთ წერილი და ას ყველაფერი კარგად იქნება. გვისმენენ? ყველამ ვიცით, თქვენც კარგად იცით, ჩვენც კარგად ვიცით. ჩვენც უსმენდით. სუდი იყო. დაიჭირეთ ვინც ამას აკეთებდა, პასუხი მოთხოვეთ. აგებინეთ პასუხი, მაგრამ ნუიტყუებ თავს და კიდე ჩვენსკენ ვიშოთ ხას, რომ თქვენსავით სირაქლემას პოზაში არ დგებით. სირაქლემას პოზაში აღარ დგახართ. ჩამძრალები ხარ, ფაქტებს გაწოდებთ და მაინც არიღებთ, არა ხმას არიღებთ. არასერიოზული არა, რა არის არასერიოზული? რანაირად აღიქსა თუ არ არის არასერიოზული? ასე რომ ეს საგამოძიებო კომისია არის შესაქმნელი. შესაქმნელი თუ გინდა რომ რაღაცა გაიქვეს, თუ გინდა რომ ეხლა უბრალოდ პრობლემა ის არის, ქვეყანაში პასუხს არაგებს არავინ არაფერზე. ვინც იღებს რეალურ გადაწყვეტილებს, ის საერთოდ ვინ არის არ ვიცით. ყოველ შემთხვევაში სტატუსი არა აქვს, ნომერ პირველი მოქალაქეა, აქვს ქვეყნის ბიუჯეტზე ბევრი ფული და თავისი წყნარა ცხოვრება რასაც უნდა იმას აკეთებს. ვინც პროკურატურას მართავს, ის რაც ყოფილი ყაჩაღი და გაურკვეველი საერთოდ ფანტომასია, არ ჩანს. ჭიკა ჭიკაიძეზე რა თქვა ეხლა? გასაგებია, კარგი ბიჭია, მაგრამ რა თქვა? გასაგებია, თქვენ შეგაწუხოთ რაღაცა კონკრეტული პრობლემა. დამაცადეთ რა, თუ რამის გამინდა ჩაუგზავნეთ და აქტყვით. ასე რომ ახლა ბატონ სერგოს დავესესხები და ვიტყვი რომ ახლა ამ პარლამენტს აქვს და პარლამენტს აქვს ზოგადად ჩანს იმისა რომ რაღაცა ის რაც თქვენს გაწუხებთ გულში შეუძლებელია. შეუძლებელია ასე არ იყოს. გასაგებია ასე აჩვენებთ იმას იტყვით, ასე დაგვანახებთ, რაღაცა 9 წელზე აპელირებას მოახდეთ, მაგრამ შეუძლებელია, იმიტომ რომ თქვენც კარგად იცით, რომ ტოტალურად გვისმენენ, ყველას გვისმენენ და ეს არის პრობლემა. და საგამოძიებო კომისიის შექმნა წესით და რიგით ნორმალურ ქვეყანაში და ნორმალურ სიტუაციაში, ნორმალურ ხელისუფლების პირობებში უნდა იყოს თქვენს ინტერესებშიც. იმიტომ რომ პარლამენტი ნამდვილად შეძლებს რაღაცა ნაბიჯის გადადგმას წინ. ჩვენ ხო ყველანი კარგად ხვდებით ახლა რომ თავს ვიტყუებთ. არაფერს არ გამოიძიებს პროკურატურა. გამოიძიებს იმას რომ რაღაცა არ ვიცი, ნაციონალები გისმენთ თურმე დღესაც. და ჩვენ ვმართავთ ქვეყანას და არ გეშინიათ მართავთ ბრძანება რომ დავწეროთ და მოხსნათ ერთ ჩვენი ერთ და თუ ჩვენ ვაკეთებთ ყველაფერს. შევქმნათ საგამოძიებო კომისია. არ ვარ მე ამ ქვეყნის მტერი. არ ვაწამებ ადამიანებს და არ ვჭამ ბავშვებს და ვითხოვ ძალიან ნორმალურ რამეს და თქვენც იგივეს მოგიწოდებთ. უბრალოდ ნუ ვეყოფთ ერთმანეთს, რადგან ამან თქვა ასე, მე უნდა ვთქვა ისე. თან ამაში ჰაკიმ ფაშაც მეხმარება, იმიტომ რომ მანაც ასე თქვა. გავაკეთოთ ის რაც არის სწორი და სწორი იქნება რომ პარლამენტში შეიქმნას დროებით საგამოძიებო კომისია და ბევრ საკითხს მოვფინოთ ნათელი. დიდი მადლობა.